გორის მერი დანაშაულის პრევენციის ცენტრის წარმომადგენლებს შეხვდა. გორის მერის და იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრის წარმომადგენლები ყოფილ მჯავდებულთა დასახმარებლად მჭიდრო თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. თანამშრომლების მიზანია გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მცხოვრები სარჩელ აღსრულების დაწესებულებიდან გათავისუფლებული პირების რეაბილიტაციის ხელშეწყობა და მათი დაბრუნება საზოგადოების სრულუფლებიან წევრებად. იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრი დღევანდელ დღეს გეგმავს უფრო აქტიურად განახორციელოს დანაშაულის პრევენცია სამივე დონეზე რეგიონების მიხედვით და განავითაროს მუნიციპალური პრევენცია. შესაბამისად, ჩვენ ხვდებით ამჯერად უკვე გორის წარმომადგენლობას იმ თემებზე, თუ როგორ შეიძლება საერთო ძალებით შექმნათ ახალი რესურსები, ახალი სერვისები იმ ადამიანებისთვის, რომლებიც შეგვიძლია შემდგომ აქტივობებში ჩავრთოთ და ამითი დავიცვათ საზოგადოება დანაშაულის. პროექტი საინტერესოა, სოციალურად მნიშვნელოვანია. ფაქტია, რომ ასეთი ოჯახები, ასეთი ადამიანები არსებობენ საზოგადოებაში და მათ უნდა ვაჩვენოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და ესენი ჩვენთვის. ამისათვის სადარდება ყველა ღონისძიება ამ ცენტთან ერთად. ჩვენ მოვილაპარაკეთ და გავცვლით ბაზებს, გავცვლით გეგმებს, გავცვლით ჩვენ ღონისძიებათა, ასე ვთქვათ, ნუსხას და აქტიურად ჩავერთებით ამ პროცესში.